Kabulatchez Ruisana Pirozol Shutsnoma Pireban Narga Webiamotharis, Matm Cenarebis Batumshi, Sakutar Territoria, the Gadetana Sultat. Pact the Adgilobriobis protest is Misses Gahta Matik with Martalia, Territoria Kerzo Sakutrebas Armodgans Tunsa, Recreatio Lizolis Ganit Gurabis Supleba, Arabisaks. At Gaza Kabulatis Gambobis Gamtonabis Samsahurist Armament Gelabimivitan. Utrabis Armament Gelabis Informati, Territoria Saksos Azogado Bajaris Kurtabis Sakutreba, Dam Cenarebi, Mepatrones Batumshi Gada Konda. You had a damn pactoris, a motrili Buchkabi at Gaza. Largas. Vartang Nemsadist commit Mumtarik, Anusat in Arnego Commandabas Arts are more against Shesabam Sajari Masari to Alice Zenabs. That's Magalitat, Movina, Unibartot, Motares, Apirem, Motras Buchkis, 22 Motares. That's Globrima, Half Mashevachinet. Ubralo, two cobulets, Unda, Rome, Ichos, Touristuli Kalaki, Mas, Unda Condes, Tasuenebis Adgil. Sadat დამსვენებელი ტურისტი დაისვენებს ნორმალურად. Რამოდენიმე ძირი უკვე მოთხრილია, მაგრამ საერთოდ არ უნდა მოთხარონ. Პირიქით იმაზე უნდა იფიქრონ, როგორ გაალამაზონ და მოაწესრიგონ აქაურობა. Ეს არის საკურორტო ზოლი და რამდენ ხანს უნდა იყოს ასეთი მოუწესრიგებელი აქაურობა. Პირიქით დაამატონ უნდა უკეთეს ადგილზე საინტერესოა სადმე აქვთ ეს ხეები. Ეს ტერიტორია არის შეფესე აჭარის კურორტების კუთვნილება, საიდანაც ამ ტერიტორიის მეპატრონეს გადაქონდა ეს ბუჩქები ბათუმში რივიერაში. Ანუ ამოიღეს ფუჭმარის მხარეს და ამოიღეს ამ ტერიტორიაზე. Მოსახლეობა გაუწია წინააღმდეგობა, ანუ არ ვიცა საშუალება რომ ეს ბუჩქები აქედან გაიტანათ და ჩვენ დაუკავშირდით აჭარის კურორტების ხელმძღვანელობას და ვთხოვეთ რომ ეს დაეტოვებინათ ქობულეთისთვის. Მათ გამოიჩინეს კეთილინება და მივიღეთ თანხმობა რომ ეს ბუჩქები ჩარიგოს უკან თავის ადგილას. Წამონდარღვევას ფაქტი აქ არ ჩანს, იმიტომ ეს არის კერძო საკუთრება, შეფესე აჭარის კურორტების ტერიტორია არის. თუმცა უნებართვოდ იღებდა ეს უნებართვოდ ეს რამე ოფიციალური განსაკუთრებული დოკუმენტიდან ნებართვობას აჭირდება. Ეს ტერიტორიაზე არის ერთი ტერიტორიიდან მიიღება და გადაქონდა მეორე ტერიტორიაზე.